ეს გულისხმობ იმიტომ რომ ალბათ წონასაც უფრთხილდებია ხო? წონას ვერ გაუფრთხილდებია. თავისი ენერგიის ვარჯიშობენ რომ რამდენიც უნდა ჩავარდნენ მაგაზე. აი აქედან თვითონ ნაჭერი არაფერს არ უსამთავრ. ერთი კი კინაში ხვდები. ნახე ჩვენი მაესტრო წონასაც კი არ ტოვებს. თემოს არ უშლის ნამდვილად ეს აღებავი ასე რომ პრობლემა არ იქნება. მორჩა გოჩას ჩალურჯება აღარ აქვს. აბა კაია ჩვენები რო არიან დალურჯებულები. სამაგიერო გადაუხადო. მაგრამ გოჩას ბრალი იქ არ არის. აი, ვინ ალურჯებს ჩვენ მონაწილეებს? შევასხათ ახლა ის. ერთხელ შეძგაგაკეთებს, შემოგივიდა. აი, მე ნახე როგორი. ეს რა თქმა უნდა, ყველაფერი კეთილშული, იმიტომ რომ ჩვენ ყველა წარმატებას უსურვებთ, დღევანდელ ყველა მონაწილეს გიგის წარმატებას უსურვებთ. დიდი მადლობა. იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი დღეა და იმედია რომ მიჯაჭულია მაგრამ და მთავარი ეს გავაკეთეთ იმიტომ რომ გოჩა ამას რომ ნახავს უფრო კეთილი იქნება და უფრო ნაკლებად შენიშნებს მის სახეს გოჩა გაკეთილებული ამ სეზონზე მოდი ვაღიარო აი ჩვენი სელპაკი საჩუქრად ჩემო ძვირფასო გამოგადგებაც შენ დაიმსახურე დღეს და რა არა ბატონო დღეს თელი სერვილობების სახეს და ფუნქციური სელპაკი